რაც არ აქ წადდეს, იგი ქმენ, ნუ სდევ წადილთა ნებასა. ყველა დაბრკოლება და სირთულე ეს საფეხურებია, რომლებითაც მაღლა ვიწევთ. გერმანელი მოაზროვნის ფრიდრიხ ნიცშეს ყველაზე მნიშვნელოვანი გამონათქვამები: არხზე შენ ხარ მნიშვნელოვანი. ფრიდრიხ ვილჰელმ ნიცშე. თუ ადამიანმა იცის, რატომ ცხოვრობს, მას შეუძლია გაუმკლავდეს თითქმის ნებისმიერ როგორს. ბრბოსთან ძალა უფლებაზე ვაჭრობა დაწვრილმანებაა, ხოლო დამაღლებით იმ დონეზე, სადაც არწივები დაფრინავენ, შესაძლებელია ცხოვრების ჭეშმარიტი აზრითა და მისი ღირებულებებით დატკბობა. მზესთან ახლოს, ყინულოვან გამოქვაბულში, პოვებს ადამიანი ნამდვილ ბედნიერებას, რომელიც ბრბოსათვის მარად სუსხიანი და მიუღებელი იქნება. ადამიანს, ბედნიერს თუ უბედურს, მხოლოდ მისი აზრები ხდის და არა გარემოებები. ჩვენი აზრების მართვისას შეგვიძლია ბედნიერებაც ვმართოთ. ურჩხულთან მებრძოლმა თავი უნდა დაიცვას, რათა თავად არ გადაიქცეს ურჩხულად. რაც არ გუკლავს, გვაძლიერებს. თუ მოქმედება გადაწყვიტეთ, ეჭვებისთვის კარები დახურეთ. სიყვარულის შესწავლა, კეთილ ადამიანად ყოფნის შესწავლა, ბავშვობიდან უნდა დაიწყოს. არ შეიძლება გათავისუფლდე იმისგან, რასაც გაურბიხარ. მარტოობა საკუთარი თავის მიმართ გულგრილებად გვაქცევს. სხვა ადამიანების მიმართ კი ნოსტალგიას გვანიჭებს. ორივე შემთხვევაში ის ხასიათს აუმჯობესებს. მე იმან კი არ შემძრა, რომ მომატყუე, არამედ იმან, რომ მეტად აღარ მჯერა შენი. ყველაზე მწვავე, ყველაზე მტკივნეული შეკითხვა, რომელიც გულის სიღრმეებიდან მოდის: სად შევძლებ ვიგრძნო თავი ისე, როგორც სახლში? ვერ გამიგია რა საჭიროა ცილისწამება. თუ ვინმესთვის უსიამოვნების მიყენება გსურს, საკმარისი იქნებოდა უბრალოდ სიმართლე გეთქვა მასზე. სიმართლე არაა სიტყვა უხვი, ხოლო სიცრუე სიტყვები არასდროს ყოფნის. რაც სურთ, ის მითხრან ტკივილის მოსაყენებლად. ძალიან ცუდად მიცნობენ იმისთვის, რომ გაიგონ სინამდვილეში, რა მანიჭებს ტკივილს. მხოლოდ მას, ვინც მომავალს აშენებს, აქვს უფლება განსაჯოს წარსული. ორი გზა არსებობს ტანჯვის თავიდან ასარიდებლად: სწრაფი სიკვდილი და ხანგრძლივი სიყვარული. ხიარული საძაგელი სჯობს, ვიდრე სენტიმენტალური უშმური. ქალსა და მამაკაც შორის მეგობრობა შესაძლებელია იმ შემთხვევაში, თუ არსებობს გარკვეული დოზით ფიზიკური სისხლი. ჩხულად. ზედაპირულმა ადამიანებმა გამუდმებით ტყუილი უნდა თქვან, რადგან ისინი შინაარს მოკლებულნი არიან. ხშირად პირფერობას ჩვენთან ზრდილობის წესებს უწოდებენ.
კაცი უნდა უფრთხოდეს ქალს, რომელსაც უყვარს, რადგანაც ქალი, რომელსაც უყვარს, მზად არის ნებისმიერი მსხვერპლი გაიღოს და სხვა დანარჩენს მისთვის მნიშვნელობა აღარ აქვს. ისინი, ვინც ცეკვავდნენ, ჭკუა ნაკლულებად მოჩანდნენ მისთვის, ვისაც მუსიკა არ ესმოდა. დიპლომატია იმაში მდგომარეობს, რომ ძაღლს თავზე ხელი უსვა მანამ, სანამ საყელური არ იქნება მზად. თუ გინდა შენზე კარგი რამ გაიგო, მოკვდი. მტერს უფრო აპატიებ, ვიდრე მეგობარს. ცოლ-ქმარს ერთად რომ არ ეცხოვრა, წარმატებული ქორწინება უფრო ხშირი მოვლენა იქნებოდა. კიცხი ადამიანები, ცეცხლებით იოლად რომ ფეთქდებიან და ასევე იოლად ქრებიან, არასანდონი არიან. გამარჯვებულებს შემთხვევითობის არ სჯერათ. რაც უფრო მეტად დუმს ადამიანი, მით უფრო გონივრულად იწყებს ის საუბარს. მოიწონე და გამოიწერე ჩვენი არხი. გაუზიარე მეგობრებს სიტყვები, რომლებმაც უკვე შეცვალა სამყარო უკეთესობისკენ. შენ ხარ მნიშვნელოვანი.